მოგესალმებით, დღეს მე Huoling Plaza-ს Altas მაღაზიას ვესტუმრემ. იცით რატომ? Იმიტომ, რომ აქ ტექნიკის უზარმაზარი outlet სივრცე დაგხვდებათ. მაღაზიაში წარმოდგენილია ყველა სახის პროდუქცია, დაწყებული ციფრული თუ საყოფაცხოვრებო ტექნიკით, დამთავრებული აქსესუარებით. ამავდროულად ქვეშ ხვდებით ტექნიკის ბოლო ერთეულებსა და მოდელებს მცირე ფიზიკური დაზიანებით, რომლებზეც ვრცელდება ინდივიდუალური გარანტია და ფასდაკლებები. ახლა მოდით ერთად გადავინაცვლოთ მაღაზიაში და ვნახოთ, რა დაგხვდება. Როგორც უკვე აღვნიშნე, ამ outlet სივრცეში წარმოდგენილია ისეთი ტექნიკა, რომელსაც აქვს მცირე ვიზუალური დაზიანება. განახლებულია ოფიციალური სერვის ცენტრის მიერ ან გარკვეული პერიოდი მაღაზიაში საჩვენებლად იყო წარმოდგენილი. Магазинат титуле ეს ноутбуки, смартфоны, мониторы, შეზღუდული რაოდენობით ახალმისაწვდომი. Сасурველი მოდელის შეძენა, რა თქმა უნდა, სპეციალური ფასდაკლებით შეგიძლიათ. Საოჯახო ტექნიკიდან აქ ასევე ნახავთ უთოს, ვერსას როც. Სამზარეულოს წვრილ ტექნიკას, როგორიცაა ბლენდერი, ყავის აპარატი, მიკროტალღური ღუმელი და სხვა. Ასევე წარმოდგენილია თავისმოვლის საშუალებები. Სხული საყოფაცხოვრებო ტექნიკიდან კი შეგიძლიათ შეარჩიოთ სარეცხის მანქანა. Მაცივარი, სამზარეულოს ჩასაშენებელი ტექნიკა და ტელევიზორები. Შეძენამდე, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ დეტალურად შეამოწმოთ თითოეული ეს პროდუქტები. Машасе, тук сурт техника, мети фастаклебит ецвят Altas магазиас Huoling Plaza-ში. Ჩვენი კვალიფიციური კონსულტანტები მუდამ ზადარიან დაგეხმარონ სასურველი პროდუქტის არჩევაში. Моклет, მე ის ხადამ ჩენია, გითხრათ რომ გელოდებით.